შეზღუდული პასუხის მგებლობის საზოგადოება ტოტალი 2007 წელს დაფუძნდა. თავდაპირველად ფირმა მხოლოდ სამშენებლო სარემონტო სამუშაოებს ასრულებდა, თუმცა შემდგომ წლებში საქმიანობა გააფართოვა და დღეისთვის სამშენებლო სამუშაოების გარდა ხეტყის გადამამუშავებელ და მეტალოპლასმასის დამამზადებელ საამქროებს ფლობს. ასევე გააჩნია რამდენიმე ერთეული მძიმე ტექნიკა. ფირმაში 100-მდე თანამშრომელია დასაქმებული. 2009 წელში გავაშენეთ ეს სატომსადგურები, სამი აღზრდის სატომსადგურები, რომელიც დღესაც ფუნქციონირებს. კარგი შედეგი გამოიტანა ქალაქისთვის, მაგრამ და მოვდივართ მერე და საქმიანობთ რა, რაც თუ იქნება ქალაქის შეკვეთა, ტენდერებში მიღებულობთ მონაწილეობას. ხეტყის გადამამუშავებელ საამქროში მაღალ კვალიფიციური ოსტატების მიერ მზადდება ხის სხვადასხვა სახის ნაწარმი. კლიენტს თავისი სურვილის სამებრ შეუძლია შეუკოტოს ნებისმიერი მასალისაგან, როგორც სტანდარტული, ასევე ორიგინალური შესრულების კარფანჯები, თაროები, მაგიდები, საძინებელი გარნიტურები. 15 წელია მუშაობ ამ საამქროში. გვაქვს დამადგარები ყველანაირი, მუშაობ ძირითადად ხეზე, პაკეტებ კარს, ფანჯრებს. Masala შემოგვაქვს სვანეთიდან. Ну, მაყოფილი ვართ ხელფასზე და ყველანაირად. Კეთილი საქმე გააკეთა ნუგზარბარამიამ, რომ გამუშავებს 5-6 ადამიანს. Დროულად გვაქვს ხელფასი. Თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისად ფირმამ ხეტყის გადამამუშავებელ საამქროსთან ერთად მეტალოპლასმასის კარფანჯების დამამზადებელი საამქროც ამოქმედა. აქ დამზადებულ პროდუქციაზე მაღალი მოთხოვნაა როგორც მოსახლეობის, ასევე წარმოება დაწესებულებების მხრიდან. Ამ საწარმოში არის მეტალოპლასტიკის კარი ფანჯრები მზადდება. დასაქმებული არის 4 ადამიანი ძირითადად ამ მეტალოპლასტიკის საქმეზე. მასალები შემოგვაქვს ბათუმიდან, ასევე თურქეთიდან. ასევე გვაქვს შეკვეთები კერძო მოსახლეობიდან, ისე საბიუჯეტო ორგანიზაციებიდან. Ფირმა ტოტალმა გასულ წლებში მრავალ ტენდერში გაიმარჯვა. მის მიერ კეთილ მოეწყო მრავალსართულიანი კორპუსების ეზოები, მოპირკეთდა ფასადები, გამოიცვალა და შეკეთდა საცხოვრებელი ბინების სახურავები. რამდენიმე საბიუჯეტო ორგანიზაციის შენობას გაუკეთდა კაპიტალური და კოსმეტიკური რემონტი. ფირმა ტოტალმა ფოთის მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში წელსაც გაიმარჯვა და 2013 წლის განმავლობაში მას ევალება 7 სატუმბი სადგურის, ქალაქის ტერიტორიაზე სანიაღრო სისტემის და მთავარი მაგისტრალური არხის მოვლა პატრონობა. ჩვენ ასრულებთ კეთილ სამსახურს საერთ პატრონი ნუგზარ ბარამიას დავალებით, რომ სამუშაო მოგცა თვეში 30 კილომეტრამდე წვინდავთ ამას და გაგვაქვს დღეში საწყარ 15 ოსმანხანამდე ადის, რომ ეს ნაგავი გაგვაქვს, რომ დავასუფთავოთ. ნაგავს აღარც გაგვაქვს, დავასუფთავოთ. ქალაქი ტექნიკა არის, გამართული არის ყველაფერი, ტექნიკა ყავს, ყველანაირი ტექნიკა ყავს. კომედიკაცია და საქმებული ტენდერში გამიმარჯვეთ ამ არხებთან დაკავშირებით. ეს არხები არის თლიანი ქალაქის მასშტაბით 105 კილომეტრის მანძილი, რომელიც ეს უნდა დავასუფთავოთ ხარისხიანად. ქალაქში ერთი ჩიხიც არ უნდა დარჩეს გაუწმინდავი. მობილიზებული გვაქვს ტექნიკები, 4 ერთეული ტექნიკა მუშაობს. ერთი ხომაისერი ექსკავატორი, ერთი დიდი ექსკავატორი კიდენობასი, ერთი კამაზი და ერთი გასპეციალიზებული მანქანა აგერ. და ვალდებულებას ვასრულებთ ხარისხიანად. ფირმა ტოტალის დირექტორის ნუგზარ ბარამიას განცხადებით, წლების განმავლობაში ქალაქის ხელმძღვანელობის დავალებით მათ მიერ შესრულებული იქნა სხვადასხვა სამუშაოები. კერძოდ, კეთილ მოეწყო კრივის დარბაზი, ჩატარდა ცენტრალური სტადიონის შემოღობვითი სამუშაოები, მოწესრიგდა აგრარულ ბაზართან სანიაღრის სისტემა. პრეზიდენტის ჩამოსვლასთან დაკავშირებით სასწრაფოდ ახალ რაიონთან აშენდა მოსაცდელი. ირანელი ბიზნესმენის მიერ ქალაქისთვის საჩუქრად გადაცემული ლომები და გრანიტის მოსაპირკეთებელი ფილები ირანიდან ფირმა ტოტალმა ჩამოიტანა და აღნიშნული ფირმის მიერ მოხდა ამ მასალით აღმაშენებლის ხიდის რეკონსტრუქცია. აღნიშნული სამუშაოების შესრულებისთვის ფირმა ტოტალს ანაზღაურება დღემდე არ მიუღია და ამ საკითხის გასარკვევად ნუგზარ ბარამია შესაბამის ინსტანციებში საჩივრის შეტანას გეკმავს. დამიზახეთ, მოდიო, მივედი და რაშია საქმე და ეს მოგიტანეთო ქალაქის საკითხი დღეოთო ვიღაცა სპონსორი გაგვიშთა, გიგებისთა, ვიცი ვინ იყო მაგი. ოდა მანქანა არისო გასაშრობიო. ეუთხარი გაუშვით მანქანა, მე ვარ ვაკავებეთ კი მანქანას.
გადაშენ არ აგავე, მაგრამ ფულია გადაწარდერიო. მეუთხარი რამდენი? 8000 დოლარიო. ე ბატონო მეთქი, მეუთხარი ახან ასეა და ახან ქალაქისთვის რაღაცა კეთდება მეთქი, მეუთხარი. უნდა გავიღოთ მეთქი, მეუთხარი და ის უღო. ავედი ბანკში. და თანაც ის მომენტი იყო, ეს ზვების დასუთავებაზე მუშაობდით. ხო და? აი იქიდან კონდეთ ფული ჩამოსარიცხი, ეს ფული ჩამორიცხენ. ხო და? აი იმ დღესვე მოგვადგენდა ის ფული გადავგადამამღორდავებიან იქ ბანკში და 8000 დოლარი გადავუხადე იმ ძღოლს. უნდა მიმართო პროკურატურას ან ვიღაცას ან ფინანსურს ან ვიღაცას, რომელიც ეს საქმე აღზრას და მოიყვანოს სიტუაციაზე გამცეს პასუხი. ნუგზერ ბარამიას განცხადებით ფირმა ტოტალი და მისი ხელმძღვანელობა სახელმწიფოს მხრიდან ბიზნესმენებზე განხორციელებულ ზეწოლის ტალღაში მოყვა. მათ უსაფუძვლოდ შეატანიეს საპროცესო გარიგების სახით სოლიდური თანხა ბიუჯეტში, რისთვისაც ფირმის ქონების დიდი ნაწილი, მათ შორის ძვირად ღირებული ტექნიკის გაყიდვა მოუწიათ. მიუხედავად ამისა, ფირმა ტოტალის ხელმძღვანელობა საქმიანობის გაფართოებას და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას გეგმავს. პირობას დებს, რომ ფირმა ტოტალი მომავალშიც ქალაქის მოწინავე ორგანიზაციებს შორის იქნება. ფოთში, ქალაქის ცენტრში, აღმაშენებლის ქუჩაზე ყვავილების მაღაზია სახელწოდებით 101 ვარდი გაიხსნა, რომელმაც ფუნქციონირება სიმბოლურად მიმდინარე წლის 8 მარტს, ქალთა საერთაშორისო დღეს დაიწყო. ახალი მაღაზია მსურველებს როგორც ოთახის, ასევე მინდვრის ყვავილებსა და დეკორატიულ მცენარეებს თავაზობს. აქ მოსულ შემთხვევაში თქვენ დახვეწილი გარემო და ყვავილების ფართო არჩევანი გელოდებათ. ძალიან მიყვარს ყვავილები. ეს ღვთის ნაბუძარის სილამაზე მინდა ყველა ფოთელს გაუნაწილო. ამიტომ გადავწყვიტე ფოთში გამეხსნა ყვავილების სალონი. 101 ვარდი, რომელსაც უკავშირდება ლეგენდარული ისტორია. 101 ვარდი, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს 101 სახეობის ჯიშისა და ფერის ვარდი. მაღაზია 101 ვარდის მეპატრონი ამბობს, რომ ყვავილები სპეციალური რამდენიმე სათფური აქვს. გარდა ამისა, ყვავილები მას ჰოლანდიიდან და ანტალიიდან ჩამოაქვს. ფასები ხელმისაწვდომია და 5 ლარიდან იწყება. ყვავილების მაღაზია ასევე გთავაზობთ მცენარეთა მოვლისა და დაცვის საშუალებებს. მსურველებს სპეციალისტები კონსულტაციებსაც გაუწევენ. მომხმარებელს ვთავაზობთ ასორტიმენტის გაფართოებას. განსაკუთრებით გაზაფხულიდან ზაფხულის შუალედში ჩვენ საკუთარი ვარდებისა და ყვავილების დაბალ ფასიან და მაღალხარისხიან არჩევანს. გვექნება სიურპრიზები წყვილებისათვის. ყვავილების მაღაზიაში მსურველებს შეკვეთა 24 საათის განმავლობაში, როგორც ადგილზე მისვლით, ასევე ტელეფონითაც შეუძლიათ. მაღაზია საქორწინო აქსესუარებით, დარბაზებისა და ავტომობილების გაფორმებასაც გთავაზობ. აქ შეგიძლიათ ულამაზესი სადედოფლო, ასევე სამგლოვიარო თაიგულებისა და ეკიბანების შეძენა. გთავაზობთ დეკორატიულ მცენარეებს, სახეობებს გვაქვს. გთავაზობთ აგრეთვე საქორწინო და სადღესასწაულო თაიგულებს. შეგიძლიათ წინას არ შეგვიკვეთოთ ნებისმიერი თაიგული 24 საათის განმავლობაში. ყვავილების მაღაზიაში 4 ადამიანია დასაქმებული. ისინი თავიანთი საქმის პროფესიონალები არიან. იქ მისულ კლიენტს მაღალხარისხიანი მომსახურება ელოდება. ყვავილების სალონში მუშაობთ 4 თანამშრომლები. დღეს განმავლობაში შემოდის ძალიან ბევრი მოქალაქე, რითაც ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ კარგად მოვემსახუროთ და ჩვენსგან ყმაყოფილები რჩებიან. მოხარულობა, რომ გაიხსნა ფოთში ესეთი მაღაზია ყვავილების. არის ბევრი არჩევანი ოთახის ყვავილები, თაიგულების. ხშირად შემოვდივარ, ყიდულობ თაიგულებს, აგრევე ოთახის ყვავილებსაც. ფოთში ესეთი მაღაზია და არჩევანი ჯერ არ მინახავს. ყვავილების მაღაზია 101 ვარდი 15 აპრილს სიყვარულის დღესთან დაკავშირებით ფას დაკლებას გთავაზობთ. თქვენ შეგიძლიათ 101 ფერის ვარდი შეიძინოთ ან წინასწარ შეუკვეთოთ. სიყვარულის დღესთან დაკავშირებით იქ შესულ მყიდველს სხვა სიურპრიზი ელოდება.